Nini Shermadinma ახალი შავთეთრი კლიპი წარადგინა. Ამის შესახებ მომღერალმა ჯერ კიდევ სექტემბრის დასაწყისში განაცხადა. Სიმღერის ავტორი და კომპოზიტორი მაიკო კაჭკაჭიშვილია. Არანჟირების ავტორი რეპერი ძვალი, იგივე აჩიკოვანიშვილი. ხმის რეჟისორი კი თემო ნიკოლაიშვილი. Წადი, ასე ქვია სინგს, რომელიც მომღერალმა წარუდგინა საზოგადოებას. Დილო მშვიდობის ამეგობრებო, ესეც ჩემი ახალი დაპირებული ჰიტი. Დიდზე დიდი მადლობა ჩემს მაიკოს ასეთი საჩუქრისთვის. Ჩემს აჩის და ჩემს თემო ნიკოლაიშვილს. Უბედნიერესი ვარ, რომ ასეთები მყავხართ. Წერს ნინი ინსტაგრამზე. Შორინა ბეგაშულმა ცოტა ხნის წინ სოციალურ ქსელში სტატუსი გამოაქვეყნა, საიდანაც ირკვევა, რომ ის საკუთარი ძაღლისთვის ეგრეთ წოდებულ საცოლეს ეძებს. Გამარჯობა, სანი ვარ, მე კარგი ამბები მაქვს, ამიტომ ვიცინი. Მოკლედ, ცოტა ხნის წინ დამიწუნა ერთმა. Მსუქანიაო, მსუქანი არ ვარ, სრული ვარ. Მერე დედამ დიეტაზე დამსვა და ახლა როგორც იქნა მოვეწონე ერთ გოგოს. Ანუ მალე ცოლი მეყოლება. Დედას ერთი სული აქვს, ჩემი ლეგვი ყავდეს. Ნეტა მერე მე ვეყარები? Არ ვიცი. Გუშინ კი გავაბრაზე, ცოტა ფეხსაცმლის თასმა შევუჭამე. Წერს მსახიობი. Შეგახსენებთ, რომ შორენა ბეგაშვილი ძაღლების მიმართ განსაკუთრებული სიყვარულით გამოირჩევა. Მისი ძაღლის სანის ფოტოებს კი სოცქსელებში ხშირად აქვეყნებს. Ფოტოგრაფი მარინა კანი სოციალურ ქსელში საკმაოდ პესიმისტურ პოსტს აბრწელებს. Მარინა კანი წერს, რომ მიუხედავად წარმატებული კარიერისა, ამ ქვეყანაში პერსპექტივას ვეღარ ხედავს და აქ დაბუდებული აგრესიის განშორს გაქცევა სურს. ის ასევე ახალგაზრდებს მოუწოდებს, რომ ბევრი ენა ისწავლონ და სხვა ქვეყანაში წავიდნენ. წერილს ნაკანი ბოდიშით იწყებს. მაპატიეთ, მიუხედავად იმისა, რომ საქართველო ძალიან მიყვარს, მიუხედავად იმისა, რომ უკვე 16 წელია ერთგულად ვემსახურები ჩემს პროფესიას. Ხსენი ფოტოგრაფიის სკოლა და ვცდილობ მთელი ჩემი დრო და ცოდნა ამ დარგის განვითარებას მივუძღვნა ჩემს ქვეყანაში. განვიცდი და ვაღიარებ, რომ სურვილი გამეჩნდა წავიდე სადმე წყნარ ჟანგბადით სავსე ცივილურ ქვეყანაში და თავიდან დავიწყონ ყველაფერი. ქვეყანაში, სადაც ჰაერშიც კი გამჯდარია კულტურა, სადაც გიღიმიან და თავაზიანად გექცევიან, სადაც აფასებენ ადამიანის უფლებებს და სადაც არ გიყურებენ გადიდებული მშიერი თვალებით შენივე მანქანაში, არ გაკვირდებიან როგორ გაცვია რა კიდე ჯიბეში და რა ორიენტაციის ხარ. დამღალა ჩემმა ქვეყანამ. გაქცევა მინდა. 37 წლის ვხდები და პერსპექტივას ვერ ვხედავ საქართველოში. მივმართავ ახალგაზრდებს. ისწავლეთ, რაც შეიძლება ბევრი. მთელი დრო სწავლაში დახარჯეთ. ცხოვრება ისედაც მოკლეა და ერთი. წერს მარინა კანი.